მოგესალმებათ, ცვანციკა მასწავლებელი. ეს არის ჩვენი მეორე გაკვეთილი ძვირფასო მეექვსე კლასელებო. მაგრამ არ გამორიცხავ რომ გვისვენენ მეშვიდე კლასელებიც, მერვეც და შესაბამისად მათი მშობლებიც ალბათ. ყველა ახალი გაკვეთილი, ახალი თემა და მით უმეტეს როდესაც ახალი სასწავლო წელი დგება, აი ესე ვთქვათ, ვიწყებთ მეექვსე კლასის იმას ბუნებრივია. ყველა საგანში და ყველა ურთიერთობის დროს რაღაცას როს აგძელებ, გამოიმოიხილავ ძველს. ამიტომ ახლა ნუ გაგიკვირდებათ მე რომ მეხუთე კლასის პროგრამას მიმოვავლო თვალი, გადავხედო და ის მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი საკითხები, რომლებიც ზოგი არ გახსოვთ, ზოგი ბუნდოვანი იყო და ზოგისთვის კიდევ არ დავმალავ ამას, სულაც ახალია. ცხადია, ვახსენე პირველდიში რიცხვებს და ვიღაცა იტყვის, გოგა მას ხო რიცხვები, ხო რო რიცხვები, ვახსენებ ამ რიცხვებს და ამითი მინდა რომ კიდევ ერთხელ კარგად გავიაზრო თვითონ რიცხვების ჩაწერა, რას ნიშნავს, როგორ უწერ, ნატურალური რიცხვი რა არის. ეს ხომ მეორე მესამე კლასიდან გვესმის, გესმით. მაგრამ ისეთი რაღაცა ხშირად არის სწავლის პროცესში, არა მარტო მათემატიკაში, არამედ სხვაგანაც, რომ გამეორება ჭირდება. ვახსენებ ნატურალური რიცხვებს და რა არის ნატურალური რიცხვები? 1, 2, 3, 4, რომელიც თვლის პროცესში ჭირდება. რიცხვი. რიცხვი შემოვიდა, რიცხვი აუცილებლად შემოვიდა, რიცხვი რომ და რაღაცა ამდენი ბავშვი აქა და რამდენი სკამი ვიყიდო. აი მაგალითად ძალიან მარტივად რო თქვათ, აქ არის აი რაღაც რამდენი რაოდენობა ბავშვი. თუ არ ვიცი რამდენი ბავშვი გადათვლა, თუ არ დავიწყე, როგორ მივხვდი რამდენი სკამი? თვალით. თვალი შეიძლება ცოტა მომივიდეს, ან შეიძლება მეტი მომივიდეს. შეიძლება ისეც მოხდეს, რომ ზუსტად იმდენი სკამი ვიყიდო, რამდენიც ბავშვია. მაგრამ მე ხო სიზუსტე მინდა მათემატიკაში. მე ხო ეს არის ის მეცნიერება, ზუსტი მეცნიერება არის ხო მათემატიკა? მეტი, ნაკლები, ტოლი. სხვა მეტი ურთიერთობა, ურთიერთ დამოკიდებულება ხო არ არსებობს ორ რიცხვ შორის. მაგალითად, რაღაცა რიცხვი A და B. რას შესაძლო ვარიანტია? შეიძლება A იყოს მეტი B-ზე, შეიძლება B იყოს მეტი A-ზე და შეიძლება A იყოს B-ს ტოლი. მეტი არსებობს, რამე არ არსებობს. აი ესე ძალიან კარგად გავიგე. მართლა საგნების გადასაფთვად რომ ჭირდება. საგნების გადასაფთვად რომ ჭირდება, რომ გადავცული საგნებს, ესე გავწერე მე რაოდენობა, რამდენი ბავშვია, რაოდენობა, რამდენი კაცი მივიდა სტადიონზე, რაოდენობა. მაგრამ ახლა ისმის შემიკითხვა ასეთნაირად. შევედი ოთახში და რამდენი ბავშვია გეკითხები? არც ერთი ბავშვი არ არის, გასაგებია ჩემთვის. გასაგებია ჩემთვის სკოლის კლასში არც ერთი ბავშვი არ არის, რა სიტუაცია, ცარიელია. მაგრამ მე გინდა ჩამიწერო ეს, მე რამდენი ბავშვია კლასში არის? 0 ბავშვი. აი 0. ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია და გავიხსენოთ. 0-ზე გაყოფა არ შეიძლება და 0 რადგან არ უნდა გავამრავლოთ ნებისმიერ რიცხვით. მაგალითად 7 გავამრავლოთ 0-ზე. 7 ავიღე 0 ჯერ არც ერთ ხელ. ამიტომ ხშირ შემთხვევაში მე შევეცდები რომ გააზრებულად სხვანაირად როგორ შეიძლება, მაგრამ ისე კი არა რომ აი არ შეიძლება რო თქვა. რატომ არ შეიძლება? რატომ არ შეიძლება 0-ზე გამრავლება? აი მაშინ თქვათ გამრავლება რა არის? გამრავლება რა არის? აი ახლა ვეხები მე გამრავლებას. გამრავლება ადამიანმა მოიფიქრა და გაიიოლა საქმე. გაიიოლა საქმე, როცა შესაკრებები არის 1 და იგივე 5, დავუმატოთ 5 და დავუმატოთ 5. 5 დავუმატე 5 და დავუმატე 5, 5 ავიღე 3 ჯერ. აი მოდი ეს ჩავწეროთ 5 3 ჯერო, აი ესე. ან თუ გინდათ ესე. 7 ავიღე არც ერთ ხელ. არც ერთ ხელ 7 0 ჯერ. აი დაფიქრდით. აი აზრობრივად დაფიქრდით. 7 კალამი მოგეცი არც ერთ ხელ. გესმით? 5 3 ჯერ 5 ვაშლი. მოგეცი 3 ჯერ, 1 ხელ 5, მეორე ჯერ 5, მესამე ჯერ 5. კითხავს როგორ სვამ? რამდენი გაქვს? 15. და 7 კალამი, თქვით, ახლა დამნიშნულება. მოგეცი არც 1 ხელ. არ მოგეცი. რამდენი გაქვს? 0. და 0 ჯერ 7. ეხლა აქ 7 დავწერ თუ 500 მნიშვნელობა არ აქვს.
არაფერი მოგეცი 7 ჯერ. აბა მომეცი ხელი. ერთხელ არაფერი არ ჩაგიდე. მეორე ჯერ არაფერი მივიღე. 0. ეს 0 არის ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვი და 0-ზე გაყოფა არ შეიძლება. მე ცოტა გადაუხვევ. ცოტა გადაუხვევ ახლა იმ თქვენ ტრადიციული გაკვეთილის იმას და ხანდახან ისეთ საკითხებს დავსვამ, რომელიც ჩაგაფიქრებთ, რომელიც აქამდე არ გიფიქრი, აკეთებ იმ იმას, მაგრამ როგორ და რანაირად არ გიფიქრია. ახლა ჩვენი გაკვეთილი რომ უფრო საქმესთან მიახლოებული იყოს, ანუ იმ მასთან, რაც თქვენ გაკვეთილზე ხდება სასწავლო პროცესის დროს, საკლასო ოთახში. Ушёл до этот мастерлебилс уқуреб твалевში და გიმზერს და აი ეს სივრცე არის უშუალო ჩაკეტილი ურთიერთობა, აი იქ ხდება თქვენი მასწავლებლის და ბავშვის არავინ არ ერევა იმ იმაში. ეხლა ამას რატო ვამბობ? შევეცდები მე აი აქ ამ ჩვენ შორეულ მანძილზე, რა ანდახან უფრო ახლო მანძილზე დისტანციურად, აი ის ატმოსფერო შევქნა აქ რო თითქოს თვალებში გიყურებთ ახლა მე თქვენ. Амитом არავითარ შემთხვევაში არ იქნება ჩემი საუბარი აკადემიური და არ იქნება ჩემი დეკლარირებულად, რადგან ამიტომ ის იქნება ასე ვთქვათ შინაურულად, ხანდახან შეიძლება გამოურიო კიდევაც ის ფრაზები, რომლებიც სახელმძღვანელოში არ ჩავწერდი წიგნის დროს, წიგნი როდესაც იწერება აკადემიურად იწერება უფრო, ჩვენი იქნება ფაქტობრივად რა. მინდა გითხრათ ამაზე და ხაზგასმით აღნიშნავ ამას და არც მალავ არაფერს, ან და არის დასამალი. ვარ მასწავლებელი კლასში და ვარ მასწავლებელი, რომელიც გაკვეთილების მერე რჩება და კიდევ გამეცადინებს დამატებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში საჭიროა. ხშირ შემთხვევაში საჭიროა და ვისაც ეს სჭირდება, სამარცხვინო არ არის არაფერი. ვინც ამას თავს აარიდებს, ვერ გაიგებს და აიცილებს, იმიტომ რომ ეს ჩემთვის უცხოა და ის აი ეს სამარცხვინო კი არა, ეს არის ცუდი საქციელი და რომელიც იჯება. რაჯობია ბოლოს და ბოლოს მარტივად რო თქვა. გაკეთება საქმის და დამაკმაყოფილები და კარგი ნიშნის მიღება თუ ცუდის. აქ მე მგონი ორი აზრი არ არის. ნატურალური რიცხვები ვთქვით და მოდი კიდევ ერთხელ ვთქვა რამდენიე ციფრი გვაქვს 10. ავიწყდებათ ხოლმე 0, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. არ დაგიმალავთ და ძალიან არ სიამოვნებს ყოველდღიურ ჩვენ საუბარშიც გინდა ტელევიზიით გინდა ცოტა ლაპარაკობენ რომ 3 მილიონ რაღაცა გადაირიცხა სადღაც და ციფრები ამას გვეუბნებიან 3 მილიონ 457.841 ეს არის რიცხვი აი რაღაცაერად უკვე განწყობა მიქნება ისეთი როცა ამის ლაპარაკს იწყებს ადამიანი მინდა რომ გავაჩერო და ესეთია და არ გამოდის ახლა პირდაპირ მოსაუბრეს უთხრა ეს არ არის უტაქტოა მაგრამ 3,457,841 ეს არის რიცხვი შედგენილია 1 2 3 4 5 6 7 7 ციფრი საგან 3 ციფრია 4 ციფრი 5 ციფრი 7 ციფრი და აქვე შევეხები ერთ საკითხს ასეც მე დავწერე 4 4 გასაგებია რასაც რას ნიშნავს 4 რაოდენობას აღნიშნავს ზოგადად ეს შეიძლება იყოს 4 სკამი 4 მაგიდა 4 ადამიანი ან რაღაცაზე 4ჯერ მეტი 4ჯერ მეტიც 4 ეს ხერხი როგორი აბსტრაქტული რაღაცა ხვდებით ჩვენ ამას მაგრამ ეხლა თქვენ მეტყვით რომ თქვენ მითხარით რომ 0 1 2 3 4 და 9 არის ციფრები 4 და არის ციფრი 4 ციფრიც არის და რიცხვიც ასევე 0-იც ასევე 3-ის და 6-ის და 7-ის და 9-ის მაგრამ 2 ციფრი ჩაწერილი უკვე ეს არის რიცხვი და ეს რიცხვი არის ორ ნიშნა. შემდეგ აკონტროლებს ჩვენ უკვე ვიტყვით პოზიტიური სისტემა რა არის და ათობითი სისტემა. გაიაზრეთ და დავალებები გააკეთეთ სულ ყველა. შემდეგ მეცადინებამდე.